Compania Nova Romelit, სამშენებლო და საremonto masalebis, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მწარმოებელი და იმპორტიორი არის საქართველოში, წელს 16 წლის ხდება, რასაც მეშვიდე ფილიალის გახსნით ამჯერად ხაშურში აღნიშნავს. Ახალი ფილიალის გახსნისთვის ნოვამ დამატებით 500.000 ლარის ინვესტიცია განახორციელა. Დასაქმდა 30-ზე მეტი თანამშრომელი და თანამშრომლების შერჩევა სრულად ადგილობრივი კადრებიდან მოხდა. Am filialis gasnit, chain, vahurțele, nova zritele, garnitare de strategie, asta e de singa dată bună în abidia. S-a văzut că am și nova zamuțan, aris, rogurt, efter, cum scule, si cartul în țară mai blis, rompi rogurt și nova țară mai blis, cartul producte în limita not. S-a văzut că am avut de gaz, nu ceulat, regionul s-a. Hașuri, ce întâi, țalsa ca dubnișnă nova în si regionia. Hașuri, si regioni, aris, locațiurile, dalia dubnișnă nova în regioni. ASV, Hașuri, si privari, garnitare de usurabi, si martuleba, Karelis nimartuleba, Igor Borjovis nimartuleba, da, Garda Amsa, Igor Aris, Alian Beuri, da, Sahle Bebi, Romul Pisac, sustat iz producti, iar Mișnul Novan, iar Sac, Nova Atarmo, Čuena Gusa Obrov, Sahurov, Sahurov, Masalaze, Oelazem Skula, Sorcimete, Sahurov, Atarmo, Ivaši, S region, iar sustat iz regioni, Sadac, Agadishmul Producte, Sacerova, Mohmar, Reblins, Gaci, Garda Amsa, Sa Obrov, Hasad, Čepu, Sasuale, Mzer, Igor Sari, Sai, Dingida, Eskeptu, Sahle Bze, Upro, Morgebuli Producte, iar Amitom, S Mișnul Novan, iar. Ახალი ფილიალის გახსნასთან დაკავშირებით კომპანიამ დამატებით 500.000 ლარის ინვესტიცია განახორციელა და ჩვენ დავასაქმეთ 30-ზე მეტი თანამშრომელი. Აქედან აღსანიშნავია, რომ ყველა მათგანი არის ადგილობრივი მკვიდრი. Ჩვენი სლოგანიდან გამომდინარე, ყველაფერი ერთი სახურავის ქვეშ, ხაშურის ფილიალში გაერთიანებულია 14 კატეგორია, 50.000-ზე მეტი დასახელების პროდუქტი. Companiei მთავარ სლოგანს კომფორტი ერთი სახურავის ქვეშ წარმოადგენს. Სწორედ ამ ხედვის შესაბამისად თავის მომხმარებელს თავაზობს ყველაფერს მშენებლობისა და რემონტისათვის. Novas ნებისმიერ მეგაცენტრში მისულ მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს Novas წარმოებული პროდუქტები და ასევე იმპორტირებული ექსკლუზიური ბრენდების პროდუქცია, რაც მოიცავს სანტექნიკის ხელსაწყოების, სამშენებლო და საიზოლაციო მასალების, საღებავებისა და კერამიკული ფილების მიმართულებას. Novas კიდევ ერთი ფილია Showroom-ი, სადაც აბსოლუტურად ყველაფერია წარმოდგენილი, სწორედ ის ქართული პროდუქცია, რომელსაც Nova ქმნის საუკეთესო ხარისხს, რა თქმა უნდა, და საუკეთესო ფასს. Ძალიან კმაყოფილები მივდივართ, ბავშვმა მოიგო 50 ლარიანი ვაუჩერი და ჩვენ სასაჩუქრე ჩანთები. Ძალიან კარგი მომსახურება. Ძალიან დიდ მადლობას უცხადებ კარგი საჩუქრისთვის. Საჭიროა, რა თქმა უნდა, მიტოვებულია ხაშური და საჭიროა, რომ ასეთი კარგი ნოვა გაიხსნა. Novam bazarze sakmianoba 2006 წელს დაიწყო, რაც სამშენებლო და სარემონტო მასალების იმპორტსა და რეალიზაციას მოიცავდა. Საკუთარი წარმოების ხაზი კი 2011 წლიდან შექმნა. Მუდმივი განვითარების შედეგად დღეს ფლობს ყველაზე ფართო მასშტაბიან წარმოებას, რომელსაც მომავალი წლიდან კიდევ უფრო მეტი ახალი მიმართულება დაემატება. Კომპანია ასევე ფლობს უკვე 7 ფილიალს საქართველოს დიდ ქალაქებში. Მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ Novas მიერ საქართველოს მასშტაბით ამ ეტაპზე 900-ზე მეტი ადამიანი არის დასაქმებული და ეს რიცხვი მუდმივად მზარდია, რადგან კომპანია მომხმარებელს კიდევ ბევრ მნიშვნელოვან და საინტერესო სიახლეს პირდება.